პარლამენტის თავმჯდომარემ მასთ ქერიზე განცხადება ბიძინა ივანიშვილის დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრამდე ერთი საათით ადრე გააკეთა. ელჩები დღეს ქართული ოცნების ოფისში მივიდნენ სამი ძირითადი საკითხი. გლობალ ტივის ოფისებში შეჭრა და თეფშების დაყადაღება. კონტროლის პალატის მიერ ივანიშვილისთვის მრავალ მილიონიანი ჯარიმის დაკისრება და გლობალ ტივის ამერიკელი თანამფლობელის დაკავება. ამ თემებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი საქართველოში აკრედიტებულ დიპკორპუსთან ერთი საათის განმავლობაში განიხილავდა. მოგვიანებით ჯონბასი და ბიძინა ივანიშვილი ნახევარი საათი პირის საუბრობდნენ. ერთი საათის განმავლობაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დიპლომატიურ კორპუს პოლიტიკური ზეწოლის ფაქტებს აცნობდა. საუბარია კონტროლის პალატის მიერ ფინანსური ჯარიმის დაკისრებაზე, გლობალ ტივის თეფშების დაყადაღებასა და ამავე კომპანიის ამერიკელი თანამფლობელის დაკავებაზე. მე დავაკავშირე სამი ფაქტი. პირველი, როდესაც 150 მილიონამდე ჯარიმა გამოწერეს შემზე, შემდგომ ადვოკატების აპელაციის შემდგომ ეს განახევრეს. მეორე ფაქტი მე გავიხსენე ის, რომ ისე გლობალ ტივის ერთ-ერთი აქციონერი, ისევე როგორც ჩემი ძმა გახლავთ გლობალ ტივის ერთ-ერთი პატრონა, ისევე ამერიკელი მოქალაქე დააკავეს აეროპორტზე, როგორც ამერიკელი მოქალაქის დაკავება არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ ანტენების გავრცელება შეჩერებულიყო. ქართულ ოცნებასთან შეხვედრას ევროკავშირის, NDI-ის, AIRA-ის, ჩეხეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩები ესწრებოდნენ. ჟურნალისტებთან ყველაზე ვრცელი კომენტარი ჯონბასმა გააკეთა. მისი განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიტიკურ სუბიექტს წინა საარჩევნო პერიოდში თანაბარი პირობები ჰქონდეს. It is important that those provisions. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოში მნიშვნელოვანია წინა საარჩევნოდ ყველა პოლიტიკურ მხარეს მიეცეს თანაბარი პირობები. წესები უნდა ეხებოდეს ყველა მხარეს. საქართველოს მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია მიეცეთ მრავალფეროვანი ინფორმაცია კანდიდატების, ქვეყანაში არსებული პრობლემების და მათი გადაჭრის გზებზე. ევროკავშირის ელჩის ფილიპ დიმიტროვის განცხადებით კი მან კოალიციის ლიდერისგან ყველა პრობლემატურ საკითხზე მიიღო ინფორმაცია. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია ქართული ოცნებისგან სამართლებრივი მიდევნის ქმედებებთან დაკავშირებით. უფრო ვრცელ კომენტარს მაშინ გავაკეთებ, როდესაც კონკრეტულ ფაქტებს შევისწავლი. კოალიციის წევრის ვიქტორ დოლიძის განცხადებით ელჩებს პოლიტიკური წრეხის დამატებითი ფაქტებიც გააცნეს. ჩვენ თხოვეთ საერთაშორისო თანამეგობრობას, გუშინვე ჩავაყენეთ ბუნებრივია საქმის კურსში, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ბატონ ბიძინას პირადად აეხსნა მისთვის, თუ რასთან ქონდა საქმე. დიპლომატების შემდეგ ივანიშვილი ამერიკის ოლქ საქართველოში ჯონბას კიდევ ნახევარი საათის განმავლობაში ესაუბრებოდა. პირისპირ შეხვედრის დეტალებზე ქართული ოცნების ლიდერსა და ამერიკელ დიპლომატ ჟურნალისტებთან აღარ უსაუბრია.